Ay, Montero, es industria de Belli. ¿Cómo coger de pratería? ¿Algún instrumento de tarot vino otro? ¿Salen, salen, bujaret, con el tajo trajo? ¿Qué es esto? ¿Qué es esto? ¿Qué თავის დროზე რომ არასდროს არ დაგვავიწყდება და ძალიან მიხარია რომ სიახლით გვეწვიეთ. Პირველმა იხსნება ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრი, რომელსაც ასაუბრდაც მოგიწვიეთ დღეს. Ამ ცენტრის მენეჯერები ნატალია პატარიძე და თემურ ცამციშვილი არიან დღეს ჩვენი გადაცემის. Ძალიან მიხარია თქვენი. Სტუმრები. Ჩვენ თო ძალიან მიხარია. Გასტუმროვა, დიდი მადლობა. Განსაკუთრებით ნოსტალგია მაისის ორ რიცხვში გვაწვევთ. Სანამ ახალგაზრდულ ცენტრზე დავიწყებთ საუბარს, ორი მაისი მინდა მოგილოცოთ თქვენს, ტელემაყურებელსაც, ქუთაისელსაც, თელსა ქართველოს და ორი მაისში რო დღესასწაული ამაში თქვენს მიგიძვით წვლილი და გილოცავთ ორ მაისს. აბა ხდება. აა შეიძლება ახალგაზრდულ ცენტრს ეს არის ნატოს იდეა. Ჩვენ მე და ნატოს დაახლოებით 7-8 წლის გამოცდილება გვაქვს ამ პრობლემატიკაზე ზოგადად მუშაობდით უნივერსიტეტიდან მოყოლებული. Ну ава თუ კარგად ეს სხვა საკითხია, მაგრამ ჩვენ ზუსტად ვიცნობთ ზუსტად ვიცით ქუთაისში რა მოთხოვნები ამემართულებით და ეს ახალი სივრცე რომელსაც მე და ნატო გავხსნით ეს იქნება ყოფილი კინოთეატრი სულიკო სადაც ინფრასტრუქტურული პრობლემები თითქმის მოგვარებულია და ტექნიკური ხასიათის საკითხებით ნატომაც და მეც უკვე მოაგვარეთ ეს იქნება ახალგაზრდული ცენტრი ახალი სივრცე სადაც თითქმის ყველა ქუთაისელ ახალგაზრდას ექნება საშუალება თავისი ნიჭი თავისი პოტენციალის გამოვლინების და ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფეხური როგორც სკოლამდელი დაწესებულების ბავშვებისათვის ასე სკოლის ბავშვებისათვის სტუდენტებისათვისაც და თითქმის ყველა ახალგაზრდა რასაც ქვია იმას აკის ადამიანები თავიანთ თავის რეალიზებას ამ ცენტრში აუცილებლად მოახდენენ. Და რა კუთხით მოახდენენ? Ანუ არ ფიქრობ, რომ ეს რაღაცა გასართობი ცენტრია, ხო? აქვს ბევრი დატვირთვა, ნატო. ანუ პროფესიული კუთხითაც ჩვენ შეგვეძლება მათ მივცეთ საშუალება, პროფესიული სასწავლებლის ფუნქციაც მქონდეს ამ ახალგაზრდულ ცენტრზე, ანუ რას გულისხმობ? იგივე, ანუ კომურვანიძე გვეხმარება, რომ მაკიაჟის სკოლა გახსნას ჩვენთან. იქნება ტელერადიო ჟურნალისტიკის სკოლა, რომელიც ბავშვებს მიცემს საშუალებას შემდეგ საინფორმაციო პორტალზე იმუშაონ, რომელსაც ჩვენ ვქმნით. ასევე არის სამხატრო სახელოსნო სადაც ჯობ არც გავმართავთ რეალიზებას მოახდენენ ბავშვები თავიანთი ნამუშევრისას. ეს პროცესი სწავლების ხანძლი რამდენიანი იქნება კურსები იქნება თუ რაღაცა. აი ზუსტად გააჩმაგალითი მაკიაჟის სკოლა არის ორთვიანი, მაგრამ ტელერადიო ჟურნალისტიკის სკოლა იქნება ორწლიანი, სამხატრო სახელოსნო 4წლიანი და ასე შემდეგ. სპეციფიურობით დარგის სპეციფიურობიდან გამომდინარე, ფაქტურად ათვისებული იქნება ყველა სახელოვნებო სფერო და კომპლექსურად ერთ სივრცეში იქნება წარმოდგენილი. Ანუ ფილიალი არა, შინაარსობრივად. Თინეიჯერების კლუბი. კი, კი, შინაარსობრივად იგი. Მე მგონი ამბავი რომ რაღაცა კინო შეიძლება ქუთაისში. დიახ. ჟავს თქვა ხო ამუშავდეს თუ გაცოცხდეს დაბრუნდეს რა ხდება მართლაც იყო პრობლემატური და მტკივნეული თითეული ქუთაისელისთვის რომ ამდენი ხნის ხანი არ იყო კინოთეატრი ქუთაისში რას გულისხმობ კინოს ისტორია იწყება ქუთაისიდან მხატვრული ფილმი ქრისტინე დააფინანსა ქუთაისელმა მეცენატმა დათეშიძემ და ვასილ ამაშუკელის ქუთაისელი იყო ანუ პირველი დოკუმენტური ფილმიც აი პირველი 1912 წელს აკაკის მოგზაურობა რაჭალის ჩხუმის სწორედ ქუთაისში აჩვენეს. ამ ასეთ ქალაქში არ იყო კინოთეატრი და ახალგაზრდული ცენტრის სახელით ჩვენ ვახერხებთ და მადლობა მინდა გადაუხადო პროდიუსერებს კახა ჩხარტიშვილს და სიმონ გროს, რომელმაც მოგცა საშუალება 15 მაისს გრძელი ნათელი დღეებით დაბრუნდეს კინო ქუთაისში. ძალიან კარგი ფილმი. რა მაგარია, თვითონი მდგომარეობაში ახლა. აი, მაგის ხომ მინდოდა. გამართული ინფრასტრუქტურა. იყო საუბარი იმაზე, რომ არ არსებობს, მეც ჩვენ სისტემაში მუშაობდით, რომ ამაზე რაღაც გარკვეული წილパス შეიძლება შეიძლება ჩვენზეც მოდიოდეს, არა იმდენი როგორც ხუთაისზე, მაგრამ არ იყო ფაქტია, რომ ქუთაისში კინო არ იყო და ფიზიკურად ამის საშუალება იყო ქუთაისში სულიკო, დაახლოებით 10 წელიწადია, რომ ეს კინოთეატრი სულიკო ასე ინფრასტრუქტურულად გამართული არა. ანუ ტექნიკურად ყველაფერი არის. აი, ულტრათანამედროვე ტექნიკა, დარბაზიც, გამშვები პროექტორიც 3D ფორმატის ჩვენება შეიძლება. და არ ხდებოდა. 170°C-იანი დარბაზია და იყო საუბარი სულ იმაზე, რომ მოთხოვნა არ არის. ანუ ეს ტყვილი არის, მაგრამ ასე ძედა რა ხო? ხო. არა, იყო, გახსნილი იყო, მაგრამ დაიხურა. არ დაგიხარხა ხი?
Vicico, management is in the Honan or the Dio, the Chuan Rogos, Vicic in Astaro, put me my Moton Amazia, and Pimziari, the Shasabam such when he said Pimus, and we don't know. Indeed, Cartuli Pilmer, Zedis, and Indeed, Armat Ebolida, he said Premier Bishes, Tarota Putashi Argos. Da, my interest is idea because when I was trying to remember to live it, genre brivet, sahelore basperovshi, Rodidan Mokmed deban, Ukasha Uzlet, Kutaiselos, Movid, and I registered in a program. September, and I said, well, that's a technical for the Sukasa, well, pedagog, and Mola Parake, but I'm told a bulwark, well, I said, Natura Chamotala, Hatwa, and Fadaswa. Საავლებები ყველა პედაგოგიმ ზათ არის ასევე აუცილებლად იქნება ქართული საბრძოლო ხელოვნება გამოხჭა კიდე რაღაცები გამოხჭა მაგრამ ხო ხო ზოგადად რამდენი ის არის კლასი ასე 16 17 სახელობის სახელობის ეს რა ხა კითხულობა ამის დაფინანსება ასაჭირო საინტერესო იქნება არა მარტო ადგილობრივი თვითმმართველობა ჩვენ აუცილებლად გვექნება პროექტები სხვადასხვა სამინისტროებთან მათ შორის სპორტსა და ახალგაზრდობის სამინისტროსთან და იქნება ესეთი პროექტები რომლებსაც ისინი განახორციელებენ უკვე ჩვენთან ახალგაზრდულ ცენტრში. კაი, ქუთაისი მიდი მიდი. მე დარწმუნებული ვარ რომ ქუთაისში იმდენი გენიოსი აიღიზარდა რომ აი ამ შენობაში თავს მოიყრის ძალიან ნიჭიერი ხალხი, ძალიან მნიშვნელოვანია პედაგოგი. და განმეორდება ის. თავიდან იფეთქებს. მე ოცე საუკუნის ასაცი. აი, ქუთაისი ესეთ ოპტიმისტურ ასე ვთქვათ ტირადას მე ესეთი შეკითხვა მინდა მოფე ზუსტად ეს მინდა და მეკითხა რომ ქუთაისი პატარა ქალაქია და მივხვდით იმას რომ სექტემბერში იწყება სწავლა, მაინც გეცოდინებათ უკვე როგორია მოთხოვნა. ძალიან კარგად, მოთხოვნა და ინტერესი არის უკვე ძალიან დიდი ქუთაისში, ახალგაზრდებში, ბავშვები გვეკითხებიან, გვირეკავენ, გვეკონტაქტებიან და აბსოლუტურად იმის შიში არ არსებობს, რომ იდეა განხორციელდება. განხორციელდება. სექტემბრამდე ციფრი ორგანიზებები ჩატარდება. ჩვენ ახლა დაახლოებით ვიცით, რომ უკვე სექტემბრიდან საშუალო ციფრია 300 ბავშვი მაინც გვეყოლება. მოხტული და ასე ვთქვათ ამაზე არ გაჩერდებიან და ქუთაის ნამდვილად რაღაც ისეთი ადგილი შეემატება სადაც ახალგაზრდებს მოიყრიან თავს და ბევრ კარგ რამეს გააკეთებენ. როგორც დაიწყე ისევე სიმღერი დაამთავრე ეხესნა. მიკვეთავ. ხო. ქუთაისი ქალაქია ინდუსტრიის შენებელი. სადუღო კი მხარე არის მისი დამამშვენებელი. წარმატებები შეგვიძლია. ალბათ იცით და უნდა გვიგულოთ, ჩვენ მუდამ თქვენს გვერდზე ვიქნებით და გადაეცით ყველას, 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 ვისაც ვიცნობთ, ვისაც არ ვიცნობთ. ჩვენ ძალიან დიდი სიყვარული. და ეთერიდან მოგწონთ. ამ გამოყოფა მაინც სწორად რაცაა. გიმართავთ. ალბათ თქვენ. გემში დაბების ხალამდე მაყურებლებს.